ეფექტებს საქმიანობისათვის შესაბამისი ნებართვის აღება მოუწევთ. აღნიშნულ კანონ პროექტის საკომიტეტო მოსმენები პარლამენტში უკვე დაწყებული არის საკანონმდებლო პაკეტის თანახმად სანებართო საქმიანობების ჩამონათვალს. Ახალი სანებართო საქმიანობა მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში მსუბუქი ავტომობილით ან ტაქსით გადაყვანა ემატება. Საკანონმდებლო პაკეტის თანახმად შემოდის ასევე ფინანსური სანქციებიც. Რა გამოწვევებთან არის დაკავშირებული რეფორმა და რას მოაწესრიგებს ახალი საკანონმდებლო პაკეტი? Temis detaliebit akhla Temur Diasamidze, ekonom taksi Batumis mflobeli gvirtdeba sakmiani dilas eterši. Mogesalmebit Batum Temur, madloba tkveni chartulobistvis da droistvis. Dilamši da visa mogesalmebit, mogesalmebit telemakurebas da suliet sakartvelos. Madloba. Batum Temur, pirval rikši visaubrot im gamotsvavebze, rats shesadzloa rom am reformis shemdeg ukve am sektorši dadges. Ra rogor sheaphasebdit tkven? Anu, pirvelo skolisa, ger ar vicit ra regulatsiebi ikneba, magram rogorc dedakhalakshi iseti regulatsiebi ikneba. Randomatsat albat snobili ikneba da imis mikhedvit shefaseba, rats sheidzleba shefasebas, fikrob ragats natselchi satqishi davkharvezdebit, magram shemdgomshi gamostobdeba, imito rom sazogadobri transporti unda regulirdebodes. Me movesamoeb magal samgadatsqetilebas da ფიქრობ უნდა იყოს რეგულაცია. Მე ფიქრობ უნდა იყოს. Ეს ახალი. ბატონო თემურ, რა რამდენად შესაძლოა რომ გაზარდოს ღირებულება ახალმა რეგულაციამ და რას ფიქრობთ, როგორ შეცვლის ეს ფასთან მიმართებით და რამდენად მერე შესაძლოა რომ შემცირდეს მომხმარებლების რაოდენობაც? Ვიმეორებ რომ არ ვიცი რა რეგულაცია იქნება, მაგრამ dară rânaira tichneba, es regulația ce am ocalibe buli. Magram e picrob ragat natulci gazbirdeba, cum s-a pune pe sazul de transportist, taxis, da, șeile barom, amis mihedit, zaurtara odeneba moi. Da, ideea organizației și albat picrob, m-am nevis rispeț moi, lepsim, doro, șeile ba, esicneba, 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 სხვა და სხვა დეტალებით, კლიბანობით, ასაკით და ასე შემდეგ. Მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, არ იქნება ცუდი. იმიტომ რომ უნდა რეგულირდებოდეს და უნდა იყოს წესრიგში ყველაფერი. Თუ ეს ჩვენს ქვეყანას და კანონს პირდება, ჩვენ კანონს მორჩილები ვართ და ამიტომ უნდა იყოს აუცილებლად რეგულაცია და რეგულირდებოდეს და ეს ბატონო თემო, რას ფიქრობთ, რამდენად მოაწესრიგებს ახალი რეფორმა იგივე, რაზეც უკვე დიდი ხანი აქვს საუბრობთ, ეგრეთ წოდებულ ხიშნიკებზე, ხო? ესეთი ფორმულირებით თუ შეგვიძლია რომ ვთქვათ და რაც ავტოსადგურებში ამ არსებულ არასახარბიელო მდგომარეობაზე მიუთითებს. Მაგას მოაწესრიგებს სრულიად, მე ვფიქრობ, რეგულაციები და აღარ იქნება ეგრეთ წოდებული როგორც ის არგებდა სიტყვა ხიშნიკი, არც უნდა იყოს წესით საქართველოში არ უნდა ხდებოდეს მაგნარი მდგომარეობა და მაგნარი ვითარება. უნდა ემორჩილებოდეს ყველა კანონს და წესებს, რაც არის. Მაგალითად, დედაქალაქში მე მომწონს სიტუაცია, როცა ჩავდივარ დედაქალაქში და არის ყველა ერთში მაგალითად მას შეუძლია მოძრაობა იმ ზოლში, სადაც ავტობუსი საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოძრაობს. ეს მარტო ამით არ მთავრდება და არც ითარგმნება, მაგრამ სხვა რეგიონებში რო არ რეგულაცია რო არ ვითარდება ტაქსებზე, ეს არის ცუდი. ეს არის მიუღებელი, ის თუ გინდა იყოს ჯარიმები, თუ გინდა იყოს. Ანუ ერთჯერად მანქანა გაჩერდა მგზავრი ახყავს ან ჩამოსვლავს ძირში და ეგრევე ჯარიმდება და ეგრევე რაღაცა ზოლში ვერ მოძრაობს, საცოლები იქნება და ასე შემდეგ. Ანუ მე ვფიქრობ რეგულაციები უნდა იყოს და უნდა ვრცელდებოდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. Რამდენად ეთანხმებით ამ საკანონმდებლო პაკეტის თანახმად შემუშავებულ იმ ფინანსურ სანქციებს, რომელიც რეფორმის შედეგად უკვე დაწესდება? Ანუ ფინანსური გააჩნია რას დააწესებენ და რამდენი რაოდენობის რა იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ეს რამოდენიმე მდგომარეობაზეც და რაღაც საქართველოში იმოქმედოს ამან. ჩვენთან ცოტა დუხჭირი ცხოვრება არის, მოგეხსენებათ. Ჯერჯერობით მივდივარ წინ, მაგრამ მაინც ეს გადასახადებმა შეიძლება დაახარბეს რაღაცნაირად სიტუაცია, მაგრამ გადაუხდელიც ბიზნესთან ახლოს ვერ მეხვალ და მძღოლმაც უნდა იცოდეს და ყველამ რომ უნდა გადაიხადოს, რომ იშრომოს და იმუშაოს და სახელმწიფოც იარსებოს.
Eu ficrob tu standardul de gada sa hadit neva da aric neva iseti maximalul tanhebi, maxim tuași, jobiaro, i-o scada sa hadit regulul de bodes pe la sașuale voda organizația. Bătun Temur, randenime, tu Quentin, ce a vrut webodit, sa sa obrot, antemaze, TBC Capitalist publicația mea m-a vihilat, romnis mi-a hedvitat, erter tigamom cuevi mi-e mizezi, da problemat, da sa helebuli aris, mușahalis deficiti, sa mușahalis zalis deficiti. Quentin, rogoși e pasem, sector și randenet aris, Quentin, sa mușahalis zalis deficiti. Ara, samușo deficiti aris, personalis deficiti aris. Mie picro pro arbitrat o de barat, mie din eba sa cartulul în escalhit, fagan samușo, o sa șezi de barat, o sa cartulul fiți mușo, da, ișe musawali migo, șeleba imas vermire, vim rao de nu, vasrat usfocih de magra, mie picro și încredan și unde dar ce da imușo. Dar cum la deficiti aris, n-am dulat aris, adrebiș deficiti, da, și ce am făcut și eu, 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 Rogor Picropt, am șeful Sebas, Romeli, care ne-a bidan Picropt, Rom, șesat zlo șeful, să se scadre bis deficit. Am eu picrop, i-am sacat pe luna șeifus, da, esic neva sacar bioloda, esic neva sacalisot. Uscoi te înșemă cu ana, uscoi lihalhis, da, da, finanțul în care da, cic neva da, mu pine bulida, ce e tuiton organizație, da, business, vierșet zlobs, magat, magat, se helpasis, da, ce mă zdag, ma copil, ba, șena, asta, asta, ce mă. Eu picrop, i-am sacat pe luna șeifus, este tuis business, eu am tuit. Dacă ai sahat, quens, șem trăuași, migrante, vis gadine, ba. Rad cum am da, ai sahat suda, timitoro, mongma rebeli, dreti dregua, deba, au kitul, ce regular, la ce am da, nu, sad mi ti se scafe, rugor mi ti se scafe, mi ti se scafe, ar fi red aven, da, pe la șem trăuași, eu cum sunt procent de oameni, ba, nu, ici sa cartul în țavide, sam șo, țavide, sa drăz, da, asta e șemde. Este suda, mă credeți, rad cum am da. Pe la business tu dat imok, pentru că e taxi, iar da, e cu business de smok, pentru că e sa acum un magaz de da, așa și mi-e. Cum va fi snack, le voi da gadine, va sa cartul în sudia. Am acum argazi, rebat, în temul taxis mom sa horeba. Am goni, iar atunci, ca sa mei ar fi aplicație și da, sa mare bis service și rogor, de la magram. Și pe narvat, zile, magram, mai în scola și cu așa. Picrop, maganat, sragat, naturci, Madloba, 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 Madloba